სუხელ ათასობით ადამიანი იდგა მხარდამხარ და მშვიდობიანად იცავდა საქართველოს. წუხელ რუსთაველზე იყო ქართული ეროვნული გენის ზეიმი. წუხელ რუსთაველზე იყო ღირსების ზეიმი. სამწუხაროდ ამ მშვიდობიან დემონსტრანტებს ძალადობრივმა რეჟიმმა დაუპირისპირა რობოკოპები და დაუპირისპირა ცრემლსადენი გაზი, სცემდნენ ქალებს, ბავშვებს, ახალგაზრდებს, სცემდნენ ყველას, ვისაც წააწყდნენ. სასტიკად გაუწორდნენ ლევან ხაბეიშვილს, რითაც ივანიშვილის რეჟიმმა კიდევ ერთხელ გვაჩვენა, რომ ისინი თითქოს და ყველაფერზე წამსვლელები არიან. მათი მთავარი მიზანია, რომ ქართული ეროვნული მუხტი ჩაახქრონ. მაგრამ პირველი, რაც მე მინდა ყველას გითხრათ, რომ გუშინდელმა დღემ ერთი მთავარი რამ აჩვენა: თქვენ დაკარგული გაქვთ ხალხის მხარდაჭერა. თქვენ ხართ ძალაუფლებას ჩაბღაუჭებული პატარა დაჯგუფება, რომელსაც არაფერი საერთო არ აქვს არც საქართველოსთან, არც ხალხთან, და მხოლოდ გინდა თანამდებობები შეინარჩუნოთ. შეინარჩუნოთ ქვეყნის ძარცვის უფლება. და შესაბამისად აქვე გეუბნებით, რომ იმ ღირსეულ პატრიოტებთან ერთად, ვინც გუშინ წინ თუ დღეს დგას რუსთაველზე, იმ ღირსეულ ქართველებთან ერთად, რომლებიც ერთიანები არიან დღეს, აუცილებლად ახლო მომავალში თქვენი ეს ძალადობრივი რეჟიმი დასრულდება. მეგობრებო, რა ხდება რეალურად? რატო რუსული კანონი? რატო ეს დაპირისპირების შემოტანა ივანიშვილის მხრიდან? მან პირადად განაცხადა, რომ ფაქტობრივად მას დაკარგული აქვს ხალხის მხარდაჭერა, მას არანაირი შანსი არ აქვს და ქართულოცნებას გამარჯვების არჩევნებში, და ეხლა ფიქრობენ, რომ საქართველოში დაამყარებენ ავტორიტარულ რეჟიმს. თქვენ ერთი რამ შეგეშალათ: საქართველო არც ბელორუსია, არც რუსეთია, არც თურქმენეთია. საქართველო არის საქართველო, რომელსაც აქვს ძლიერი ეროვნული გენეტიკა, და არასდროს თავისუფლებისთვის მებრძოლი ქართველი ხალხი არ დაუშვებს ავტორიტარული რეჟიმის საქართველოში დამყარებას. დიახ, რეალურად აი ეს კანონი ხო ამაზეა. ეს კანონი არის იმაზე, რომ სრული მონოპოლიზაცია მოახდინონ ძალაუფლების საქართველოში, რომ ფაქტობრივად არჩევნები გააუქმონ, თავისუფალი სიტყვა გააუქმონ, სამოქალაქო სექტორი გააუქმონ, თავისუფალი მედია გააუქმონ, ოპოზიცია გააუქმონ და დარჩენ მარტო ქვეყანაში. მართლა გონიათ, რომ ამას ვინმე დაგითმოთ? მართლა გონიათ, რომ თქვენ ქართველი ხალხი დაგითმოთ თავის სამშობლოს? რეალობას ხართ აბსოლუტურად მოწყვეტილი. რა ჯადო ჩაგიტარათ ამბიძინა ივანიშვილმა ამისთანა, რომ არ გინდათ გაუსწოროთ ხალხს თვალი, არ გინდათ დაინახოთ ის წრფელი სურვილი ახალგაზრდების, რომლებიც გეუბნევიან კი ევროპას, კი განვითარებას, კი წისვლას, კი დემოკრატიას, და ამ დროს თქვენ ეუბნევით კი რუსულ კანონს? აი ეს არის რეალობა დღეს, რაც ხდება ქვეყანაში. ეხლა სანამ ჩვენ აქ ვსაუბრობთ, კიდევ ბევრი ხალხია შეკრებილი გარეთ. ამ შენობის გარეთ არის ღირსების ზეიმი. სამწუხაროდ ამ შენობის შიგნით ჩვენ ხედავთ უღირსობის მაგალითს. ამ შენობის გარეთ არის დიდი ეროვნული ერთიანობა. ამ შენობის შიგნით კი არის ვიწრო ჯგუფი ადამიანების, რომლებმაც განათვითონ არ იციან, რომ ცუდ საქმეს აკეთებენ. ძალიან კარგად იცით ყველამ, რომ ძალიან ცუდ საქმეს აკეთებთ. მაგრამ რაღაცნაირად გონიათ, რომ სხვა გამოსავალი არ გაქვთ. ან მე ხო არ მიმიღია ეს გადაწყვეტილება, სხვა მიიღო და მე უბრალოდ მივყვები ამ გადაწყვეტილებაში. ეს გამართლება ვერ იქნება ვერცერთ შემთხვევაში. ვერცერთ თქვენგანს ვერ გაამართლებს ის გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო ბიძინა ივანიშვილმა, რომლის აღმასრულებლობა დაგნიშნა თქვენ. ვერ გაამართლებს ვერცერთ თქვენგანს. რასეუბნევით ხალხს? რასეუბნევით ქართულ საზოგადოებას? რასეუბნევით მშვიდობის მოყვარე ევროპისკენ მისრაფების კონე ქართულ ხალხს? რა გავაკეთეო? რასეუბნევით მომავალ თაობას? რასეუბნევით ჩვენს წინაპრებს? რასეუბნევით ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას, რომლის სახელიც ბიძინა ივანიშვილმა ახსენა? რა საერთოა მერაბ კოსტავასა და ამ ქმედებას შორის, რასაც თქვენ აკეთებ? მერაბ კოსტავა სწორედ იმ საბჭოთა რუსულ იდეოლოგიას ებრძოდა, რომელიც იყო ავტორიტარიზმი, რომელიც იყო ერთპიროვნული მართველობა და რომელიც ეწინააღმდეგებოდა ქართულ დამოუკიდებელ სუვერენულ სახელმწიფოს. აი ეს იყო რეალურად მერაბ კოსტავას და ზვიად გამსახურდიას იდეა, და არა ის ყალბი შინაარსი, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა ხალხს წარმოუდგინა საკუთარ გამოსვლაში.
გაუსწორეთ რეალობას თვალი. აი ეს ხალბი ტაში, რომელიც თქვენს ძალით მოყვანილი ხალხის შეკრებაზე იყო. აი ეს ხალბი ტაშია დამადასტურებელი, დაკარგული გაქვთ, დაკარგული გაქვთ მხარდაჭერა. აი სიყალბია ზუსტად თქვენი ნათელი სახე. ახლა რაც შეეხება მომავალს. მე მინდა საქართველოს მოქალაქეებს მიმართ. მეგობრებო, ძალა ერთობაშია და მერწმუნეთ, გამარჯვება არის ძალიან ახლოს. ჩვენი ერთიანობით, ჩვენი ერთად გომით, სამშობლოს სიყვარულით, ჩვენ ძალიან დიდ გამარჯვებას მოვიპოვებთ. ამ გამარჯვებით ჩვენ საფუძველს ჩაუყრით საქართველოს ევროკავშირში დაჩქარებულ გაწევრიანებას. ჩვენ ავაშენებთ საქართველოს, სადაც ყველა ადამიანი ღირსეულად იცხოვრებს. ჩვენ ავაშენებთ საქართველოს, რომელიც იქნება დემოკრატიის მაგალითი მთელს რეგიონში. ჩვენ ავაშენებთ საქართველოს, რომელშიც უამრავი ინვესტიცია შემოვა და შექმნით სამუშაო ადგილებს. ჩვენ ავაშენებთ საქართველოს, სადაც დაბრუნდებიან ჩვენი თანამემამულეები, რომლებიც იძულებული გახდნენ ქვეყნიდან წავიდნენ და მათთან ერთად ვიცხოვრებთ ბედნიერ ქვეყანაში. ჩვენ ავაშენებთ საქართველოს, სადაც არასდროს არავინ ახალგაზდას არასდროს პეცრაზმელი ხელს არ დაარტყავს. ჩვენ ავაშენებთ საქართველოს, სადაც აღარ იქნებიან ერთპიროვნული მართველები. ჩვენ ავაშენებთ საქართველოს, სადაც არ იქნებიან არაფორმალური მართველები. ჩვენ ავაშენებთ საქართველოს, სადაც მშიშარა შეუმდგარი დემოკრატები და დიქტატორები ვერასდროს ვერ დააშინებენ ხალხს და ვერასდროს ვერ გააყალბებენ საქართველოს ქართველი ხალხის ნებას. ჩვენ ავაშენებთ საქართველოს, სადაც დღევანდელი აი ამ ადამიანების შვილებიც ძალიან ღირსეულად იცხოვრებენ, იმიტომ რომ ყველას თანაბარ შესაძლებლობას მივცემთ განვითარების. ჩვენ ავაშენებთ საქართველოს, რომლითაც ვიამაყეთ ყველა, რომელზეც მთელი მსოფლიო იტყვის: ყოჩახ ქართველებო, აი ამიტომ ვიდექით თქვენს გვერდით, აი ამიტომ გაფასებდით თქვენ, ამიტომ გვინდოდა რომ წინ ფეხზე დამდგარიყავით და ამიტომ არის რომ ჩვენ ყოველთვის თქვენ გვერდით ვიქნებით. საქართველო იქნება ერთიანი, ძლიერი ევროკავშირის წევრი ქვეყანა, საქართველო იქნება ნატოს წევრი ქვეყანა, საქართველო იქნება ღირსეული ღირსეულთა შორის თელ მსოფლიოში და ჩვენ ვიქნებით ის დამოუკიდებელი სახელმწიფო, რომელიც სრულიად განვითარების სრულიად ახალ პერსპექტივას მისცემს თელს რეგიონს. დიდება საქართველოს, დიდება ქართულ ხალხს, გაუმარჯოს ჩვენს ერთიანობას. დიდი მადლობა. მადლობთ მიხეილ დაუშვილი, პოლიტიკური ჯგუფის საქართველოსთვის, შემდეგ ბექა